საქართველოს სახელმწიფო წინააღმდეგ სამართლებრივ დავას უცხოელი ბიზნესმენების კიდევ ერთი ჯგუფი იწყებს. უცხოური ინვესტიციების ექსპროპრიაციას იაფასებენ აქციონერები ქართულ ჯგუფის დაყადაღებას. ქართულ უცხოელი აქციონერების წარმომადგენლები უკვე თბილისში არიან და საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებენ შეწყვიტოს უკანონო აუქციონი. ქართულ 16 აქციონერიდან 14 უცხოური კომპანია. ამის გამო პროცესმა მალე შესაძლოა საერთაშორისო არბიტრაჟში გადაინაცვლოს. ადვოკატები ხელისუფლებას, რომელიც ქართულ 100% აუქციონზე ხტიდის, აფრთხილებენ, რომ კომპანია არ კუთნის ბიძინა ივანიშვილს. აუქციონის დასრულებამდე ერთი დღით ადრე საქართველოში ქართულ ჯგუფის უცხოელი მეპატრონეების ადვოკატები ჩამოვიდნენ. მაიკლ პიტაკისმა და ქრისტოდოლოს ვასილიადისმა დღეს ჟურნალისტებს 16 უცხოელი აუქციონერის განცხადება გააცნეს, სადაც ისინი ხელისუფლებას ახსენებენ, რომ ქართულ ჯგუფი ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის და სხვის ხონებას ხიდიან. იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება არ შეწყვეტს აუქციონს, უცხოელი აქციონერები საერთაშორისო სამართლებრივ დავას დაიწყებენ. ბიძინა ივანიშვილი ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის ქართულ ჯგუფის არც ერთი აქცია. იგი ასევე არ ფლობს არავითარ წილს ქართულ ჯგუფის უცხოურ კომპანიებში და ამრიგად ქართულ ჯგუფის აქციები არანაირად არ არის დაკავშირებული ბიძინა ივანიშვილთან. ასე რომ იგი არ არის ქართულ ჯგუფისა და არც ქართულ ბანკის ბენეფიციარი მესაკუთრე. უცხოელმა ადვოკატებმა 14 უცხოური და 2 ქართული კომპანია დაასახელეს, რომლებიც ქართულ აქციებს ფლობენ. თუმცა მანამდე ქართულ ჯგუფის აუქციონთან დაკავშირებით ორშაბათის ბრიფინგზე კომენტარი გააკეთა ქართული ოცნების პრესპიკერმა მაია ფანჯიკიძემ, რომელმაც ხელისუფლება შეახსენა, რომ ბანკი ქართულ ჩამორთმევით ბიძინა ივანიშვილის არც პოლიტიკურ და არც ფინანსურ კაპიტალს არაფერი აკლდება. ამ თითქოს და უთანასწორო ბრძოლაში კიდევ უფრო გამოიკვეთა სააკაშვილის სისუსტე და უძლურება, ხოლო ბიძინა ივანიშვილის ნდობის კაპიტალი სულ უფრო იზრდება. ბიძინა ივანიშვილისთვის ამ ბანკის ჩამორთმევა ვერ ავნებს მის ვერც პოლიტიკურ და ვერც ფინანსურ კაპიტალს. მოგვიანებით ამ თემაზე ახალგაზრდებთან შეხვედრისას თავად ბიძინა ივანიშვილმაც ისაუბრა. პირველი დღიდან იყო მცდელობა ბანკის დანგრევის და წართმევის და მათ აქვთ ესეთ სტრატეგია სააკაშვილის, რომ უნდა შევაჩიროთ ივანიშვილი და მიაჩნია, რომ ერთ-ერთი სტრატეგიული ობიექტი არის ბანკი. ეხლა რამდენადაც ყოველგვარი კანონდარღვევით ეს ვერ მოახერხეს, ეხლა უბრალოდ იღებენ და მიაქვთ. აი ეს ხდება, მეტი არაფერი, არავითარი კანონი ამის საფუძველი არ არსებობს. წაიღონ, საწაიღებენ და საწავლენ, სამითვე დარჩა. პატაკი კნაველიძე ქართულ ჯგუფის უცხოელ აქციონერთა ინტერესებს საქართველოში დაიცავს. მან უკვე მიმართა ქართულ სასამართლოს, თუმცა პარალელურად სასამართლო დავა საერთაშორისო არბიტრაჟზეც დაიწყება. ეს იმ შემთხვევაში, თუ ქართულ ჯგუფის აქციების 100% ხვალსაღამოს 6 საათის შემდეგ სახელმწიფო საკუთრებაში გადავა. ის რაც დღემდე ხორციელდება საახსრულებო უწყების მიერ, არ ჯდება თვით საქართველოს კანონმდებლობის ხარგლებში. უცხოელი ადვოკატები არ გამორიცხავენ საქართველოს ხელისუფლება ისეთივე სერიოზულ საერთაშორისო სკანდალში გაეხვეს, როგორშიც უკვე არაერთხელ აღმოჩნდა. ცოტა ხნის წინ ებრაელი ბიზნესმენების დაკავების გამო ორ ქვეყანას შორის ლამის დიპლომატიური ურთიერთობა შეწყდა. უფრო ადრე იყო იტალიელი ინვესტორების გახმაურებული ეგრეთ წოდებული მეტალ ჯეოს საქმე. მანამდე კი ჩინოვალის განვითარების ჯგუფის ასევე გახმაურებული სარჩელი საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოში.